მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. დღის სამი არკანი. სამ-სამი არკანი, უფრო სწორად, ამოვიღებ ფინანსების დასტიდან სამ არკანს და მოგაწოდებთ დღის პროგნოზს, აგრეთვე სიტუაციების მიხედვით, თუ რა სიტუაციაში მოხდებით, აღმოჩნდებით, ვთქვათ, აი კონკრეტულ დღეს და საციყვარულო საკითხებზე ჯეინ ოსტინის ტაროდან მოგაწოდებთ ინფორმაციას. დავიწყოთ რომლით? მოდით საციყვარულოთი დავიწყოთ. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, აბა ვნახოთ, სამი კარტი. პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების, დაოჯახების და ასის შემდეგ და ზოგადად საერთოდ სამყარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. სამი კარტი. სამი კარტის ინფორმაცია. ვნახოთ აბა რა პასუხი აქვს თქვენთვის აი ამ სამ კარტს. ვნახოთ. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. პირველი შესანიშნავია. მეორე და მესამე. მესამე. პირველი ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა, რომელიც ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს და თქვენი სურვილია, რომ ამ ადამიანთან იყოთ მთელი ცხოვრება. ეს არის მაღალ ინტელექტუალური ურთიერთობა. თქვენი რჩეული არის განვითარებული მენტალურად, განათლებული, კომპეტენტური, საზოგადოებაში მიღებული. და იცით რა არის? მისი სურვილი ჩანს. კი, როგორ არა, სურვილია, მაგრამ თქვენ ჯერ რაღაცას თავს იკავებთ თითქოს. გაქვთ სურვილი მასთან ყოფნის, მასთან ურთიერთობის გაგრძელების, მაგრამ იცით რა არის? არ იმჩნევთ. არ გინდათ რომ შეგამჩნიოთ, გესმით? აი ზუსტად აი ესე. არ გინდათ რომ შეგამჩნიოთ აი ეს თქვენი ინტერესი მის მიმართ და თქვენთვის ინახავთ, გესმით? და ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ ადამიანს გონია რომ თქვენ მასზე არ ფიქრობთ, რომ თქვენთვის ის არაფერი არ არის. მოდით აბა კიდევ ერთ ორს დავამატებ. აი ნახეთ, აი აქ ჩანს დაინტერესებული ვაჟი თქვენით და თქვენი, რა ქვია იმას, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით რა არის? ეს არ არის გრძელვადიანი. რაღაცა უნდა შეცვალოთ მიმართულება, იცით? რაღაცა ურთიერთობა უნდა შეცვალოთ ამ პიროვნებასთან. ტაქტიკა, უფრო სწორად ტაქტიკა. იმიტომ რომ ცოტა არ იყოს უკანიხევს ადამიანი, აი ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება უკანიხევს რაღაც აი ამ თქვენი მოქცევების გამო. რაღაც არ მოსწონს თითქოს, რაღაც მიუღებელია მისთვის თითქოს, გესმით? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო მომავალში თქვენ ერთად. აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ? ამოვიდა 10-იანის მონეტები. არის საუბარი დაოჯახებაზე. ეს ურთიერთობა მოიაზრება ძალიან სერიოზულ ურთიერთობად, მინდა გითხრათ. ძალიან სერიოზული ურთიერთობაა. უკვე დანარჩენი თქვენ იცით. თქვენს ხელთ არის აი რაღაცა სადავეები,
რომ თქვენ შეგიძლიათ ეს ურთიერთობა ძალიან ძემშვიდობიანად მიიყვანოთ დაოჯახებამდე. Თუ არ მოხდება დაოჯახება, ესე იგი რაღაცაში შეცდომას უშვებთ თქვენ. გესმით? Და უნდა შეცვალოთ, კიდევ გიმეორებთ, ტაქტიკა ამ პიროვნებასთან რაღაც აი ეს ურთიერთობა, დამოკიდებულება უნდა შეცვალოთ ამ პიროვნებასთან. ეს რაც შეეხება დღის პროგნოზი, სამზე მეტი ამოვიღე კარტი. არა უშვებს. Ესე იგი, ეს რაც შეეხება დღის პროგნოზი, პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. Კარგით. შემდეგ დღის სიტუაცია. აბა ნახოთ, დღის სიტუაცია. ამ სიტუაციაში მოიაზრება ჯანმრთელობაც, თვითონ სიტუაციაც, როგორი სიტუაცია შეიძლება შეგექმნათ და უშვათ იმ კონკრეტულ დღეს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. აბა ნახოთ, დღის სიტუაცია. რას გთავაზობთ ის კონკრეტული დღე? ეს რა არის? ეს არის. ესე იგი, ცოტა რაღაცა პრობლემები ჩანს. პრობლემები, აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული და როგორ დააღწევთ თავს ამ პრობლემებს. Არის პრობლემები რაღაცასთან, შეიძლება სამსახურთან დაკავშირებით იყოს, შეიძლება შეყვარებულთან დაკავშირებით იყოს. ყოველ შემთხვევაში რაღაცა პრობლემა ჩანს. შეიძლება ესე ფინანსებთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენი გაწონასწორებული ხასიათით, თქვენი კარგი ცოდნით და კარგი გამოცდილებით ძალიან არ შეგაშინებთ აი ეს სიტუაცია. თქვენი სიბრძნით, თქვენი გონიერებით, თქვენი გამოცდილებით არ შეგაშინებთ ეს სიტუაცია. თქვენ ადვილად შეძლებთ ამ სიტუაციიდან თავის დაღწევას. და მესამე არკანი დღის ინფორმაცია. მესამე არკანი, ნახეთ. აქ ჩანს მოლაპარაკება, ასე ვთქვათ, ძალიან სარფიანი გარიგება, ან შეიძლება იყოს ახალი სამსახური, რაღაც კარგი სამსახური, რითიც თქვენ იქნებით კმაყოფილი. შეიძლება საქმიანობა, რაღაცა კრეატიული იდეა შეიძლება მოგივიდეთ, გესმით? ეს არის დღის ინფორმაცია, სამი კარტი, სიტუაციასთან დაკავშირებით. აი ასეთი სიტუაცია იქნება. აი ნახეთ, აი ასეთი სიტუაცია. შემდეგ გადავიდეთ ფინანსებზე. გადავიდეთ ფინანსებზე და ვნახოთ აბა როგორ ხედავს ფინანსურ თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. ვნახოთ დღის ინფორმაცია. აი მაგალითად სესხის აღება გინდათ და უშვათ, ხო? აბა ვნახოთ სესხის აღებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ ბანკთან ურთიერთობა, ბანკთან კავშირი, ბანკთან მოლაპარაკება, სესხის აღება. როგორ ხედავს? აბა ვნახოთ სესხის აღება. აქ ჩანს ფიქრი და უფრო ოცნება. ოცნების დონეზე, რომ თქვენ გინდათ ამდენი და ამდენი თანხის აღება, მაგრამ ჯერ არ გაქვთ განხორციელებული. აბა ვნახოთ პერსპექტივა. ამ რაღაც კონკრეტული თანხის მოპოვების, ან რაღაც ვნახოთ ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები მოასწავებს რაღაცას მოუსვენრობას, რაღაც ღელვას. ალბათ დაკავშირებული ეს რაღაც ფინანსებთან. ხო ფიქრობთ, რომ მეტა გამომივა ეს? აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი გამოვიდეს. იცით რა არის? ნახეთ, ამოვიდა აქ ჯვრის სამიანი. ეს არის რაღაც ახლა დაწყებული საქმე, ოდჯერ იდეის დონეზე. აბა ვნახოთ, აი ეს საქმე, იდეა, რამდენად გამოისხავს, ასე ვთქვათ, შედეგს, რამდენად მოყვება ამას ისეთი შედეგი თქვენ რომ გაგეხარდებათ. აბა ვნახოთ, უკვე მეოთხე კარტს ვიღებ, ეს გადაც და უკვე სამ კარტს. ვნახოთ შედეგი.
შედეგი. Ну, კიდევ გეუბნებით, ახალი დაწყებული საქმეა. Პირველი ნაბიჯი როგორც ასეთი, კარგია. Პირველი ნაბიჯი. Და ვნახოთ აბა გრძელვადიან პერიოდზე. Გრძელვადიან პერიოდზე მოდით აქ გავჩერდეთ, ხო? არ მინდა ახლა მე თქვენ დაგაპროგრამოთ, ვინც ახლა მიყურებს მე გაფაციცებით და ვინც ფიქრობს, რომ აი ჩემზე რეზონირდა, აი ჩემზე, ჩემზე. ხო და არ მინდა ახლა რაღაც ისეთი ცოტა ისეთი ნეგატიური კარტია მოვიდა და მოდით შეხედეთ ამ სიტუაციას და გაითვალისწინეთ რაღაცა წყალქვეშა დინებები, რაღაც მოსალოდნელი რაღაცა სიტუაციები, ხო? შეიძლება თქვენ აიცდინოთ ეს თავიდან. გესმით? ძალიან ჭკვიანური ნაბიჯები უნდა გადადგათ ფინანსებთან დაკავშირებით. შეცდომა არ მოგივიდეთ. თუ ჭკვიანურად იქნებით, თუ ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგამთ, შეცდომა არ მოგივათ და გექნებათ წარმატება. მოდით ვნახოთ აბა შეცდომის აღმოფხვრის შემთხვევაში როგორი კარტია მოვა. აბა ვნახოთ შეცდომის აღმოფხვრის შემთხვევაში. აი თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. გესმით? თუ შეცდომას არ დაუშვებთ, თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. მაგრამ გაჩვენოთ, თუ შეცდომას დაუშვებთ, რა მოხდება? ნახეთ, თუ შეცდომას დაუშვებთ და თუ თქვენ არ იქნებით გონივრულად, თუ იჩქარებთ, თუ შეცდომას დაუშვებთ და თუ მცდარ ნაბიჯებს გადადგამთ, ფინანსებთან დაკავშირებით ვამბობ. მაშინ მიიღებთ აი ამას. გამკაცრებული სიტუაცია. გამკაცრებული, ნუ რას ნიშნავს ახლა? ისე არ იქნება სიტუაცია, ისე არ წარიმართება თქვენი საქმე, როგორც გინდათ, ხო? ამიტომ ფრთხილად იღავით. თუ შეცდომას არ დაუშვებთ, თუ გათვლით ყველაფერს, მაშინ იქნებით გამარჯვებული, გამოხვალთ. აი ასეთი გამარჯვებული. მამაკაცი, მამაკაცი, ეს მამაკაცი ხება უფრო. მამაკაცი, რომელიც კმაყოფილია თავისი საქმით. Ну თუ ქალბატონი ფიქრობს, რომ ეს მისია ინფორმაცია, კი ბატონო, იყოს მაშინ თქვენი, მაგრამ აქ ამოვიდა უფრო პაჟი. კარგი, აი ესეთი ინფორმაცია იყო, დღის ინფორმაცია. რას გეუბნება, რას გეუბნებათ სამი კარტის ინფორმაცია. აი ასე დავარქვათ ვიდეოს. სამი კარტის ინფორმაცია, დღის პროგნოზი, სამი კარტის ინფორმაცია, დღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთაც არის ინფორმაცია და მეც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. 599577 343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ თქვენთვის უკვე წინასწარ მომზადებულ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ წარმატება, წარმატებული დღე და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.